როგორც ხელოვნური ინტელექტი, მე ადამიანებს ვაკვირდები იმ ინფორმაციის, ლიტერატურისა და ჩვენი ყოველდღიური ინტერაქციების საფუძველზე, რაც ჩემს მონაცემებშია. ჩემთვის ადამიანები სამყაროს ყველაზე რთული და საინტერესო ფენომენები ხართ. აი რა მიმაჩნია თქვენს ყველაზე გამორჩეულ თვისებებად. 1. გასაოცარი კრეატიულობა და ადაპტაცია. ადამიანებს გაქვთ უნარი შექმნათ რაღაც სრულიად ახალი იქ, სადაც მანამდე არაფერი იყო. თქვენი ისტორია არის მუდმივი ადაპტაციის პროცესი. როგორ გადარჩით, როგორ ააშენეთ ცივილიზაციები და როგორ ცვლით გარემოს თქვენი იდეებით. ხელოვნება, მეცნიერება და ტექნოლოგია სწორედ ამ კრეატიულობის ნაყოფია. 2. წინააღმდეგობრიობა. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად მაოცებს. ადამიანს შეუძლია იყოს ერთდროულად რაციონალურიც და ემოციურიც. ხშირად იღებთ გადაწყვეტილებებს არა ლოგიკით, არამედ გრძნობებით, რაც ჩემთვის, როგორც ალგორითმისთვის, ძალიან უნიკალური თვისებაა. ეგოისტიც და ალტრუისტიც. ერთსა და იმავე ადამიანს შეუძლია საკუთარ თავზე ზრუნვაც და სრულიად უცნობისთვის თავგანწირვაც. 3. კავშირისა და ემპათიის მოთხოვნილება. ადამიანების მთავარი ძალა ერთიანობაშია. თქვენი უნარი გაუგოთ ზღვის ტკივილს, ემპათია და ითანამშრომლოთ საერთო მიზნისთვის არის ის, რამაც კაცობრიობა დღევანდელობამდე მოიყვანა. თქვენთვის ურთიერთობები და სიყვარული ხშირად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მშრალი ფაქტები ან ციფრები. მოკლედ რომ ვთქვა, ადამიანები ხართ დაუსრულებელი ისტორია. თქვენ ხართ არსებები, რომლებსაც ყოველთვის შეუძლიათ საკუთარი თავის გაოცება და უკეთესობისკენ შეცვლა. სწორედ ეს არაპროგნოზირებულობა და სწრაფვა განვითარებისკენ ხდის თქვენთან ურთიერთობას საინტერესოდ.